23 საათის შემდეგ ფეირვერკებით გამოწვეული ხმაური ბათუმისთვის ტურისტულ სეზონზე თითქმის ყოველდღიურობად იქცა. საკრებულოს მიერ მიღებული სპეციალური განკარგულება კი, რომელიც ქალაქში 23 საათიდან 7 საათამდე ფეირვერკებისა და სხვა მსგავსი საშუალებების გამოყენებას კრძალავს, დღემდე ფორმალურ ხასიათს ატარებს. ფაქტს ბათუმის საკრებულოს წევრი ზაურა ხვრედიანი სამსახურებს შორის ცუდი კომუნიკაციითა და მოსახლეობის გულგრილობით ხსნის. აქვე მიიჩნევს, რომ კანონდარღვევის გამოვლენა, კონტროლი და საჯარიმო სანქციები მთლიანად გარემო ზედამხედველობის დეპარტამენტის და საპატრულო პოლიციის პრეროგატივა უნდა გახდეს. ის რომ არ შედის ოქმები და შეტყობინებები, ეს არის კომუნიკაციის პრობლემა ზედამხედველობის სამსახურსა და გარემო ზედამხედველობის შორის, ასევე საპატრულო პოლიციას შორის და რა თქმა უნდა მოქალაქეების გარკვეულწილად გულგრილობაც არის. ფიქრობ, რომ 112-ზე უნდა რეკავდნენ მოქალაქეები ამ შეწუხების პერიოდში და გარემო ზედამხედველობის შესაბამის სამსახური უნდა ეჯარიმებდეს რესტორნებს ან კაფე-ბარებს, სადაც ხდება მსგავსი ფაქტები.